რუსთავში რამდენიმე საწარმო დაათვალიერა პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა. ორი დღის განმავლობაში პრემიერი ქიმიურ საწარმო აზოტში ვაგონმშენებელ კომპანიაში ლითონ კონსტრუქტორების ქარხანასა და რუსთავის ჰაიდელბერგ ცემენტის ქარხანაში იმყოფებოდა. მერაბიშვილი საწარმოების მუშაობის პროცესს გაეცნო. ქარხნების ხელმძღვანელებმა მას გამოშვებული პროდუქციის დასაქმებულების რაოდენობასა და ანაზღაურებაზე ინფორმაცია მიაწოდეს. პრემიერი რუსთავში კიდევ რამდენიმე სამრეწველო ობიექტის დაათვალიერებას გეგმავს. აქ მარტო აი მას კიდულობ უკრაინაში. ხო, თუ კიდე რას კიდულობ? მასალას, ანუ ფუცლა, ანუ ლიცენზირებადი მარტესენია, ხო? რაღაცა ნაწილი არის ლიცენზირება, ძირითადად არის ეს ძება ყველა სახის სატვირთო ვაგონის კაპიტალური რემონტი ქართული ვადის გაგზელებით. ჩვენ ძირითად ბაზარს წარმოადგენს ამიერკავკასიის რეგიონი. თქვენ აქ ხედავთ მაგალითისთვის ხდება სომხეთის კინიგზის ვაგონების შეკეთება, მათ შორის საქართველოს კინიგზის. აქტიურად მუშაობთ ჩვენს აზერბაიჯანელ პარტნიორებთან. ქარხნის წლიური ბრუნვა შეადგენს დაახლოებით 100 მილიონ ლარს. ჩვენ ამჟამად ესე იგი ვაწარმოებთ ისე ლითონის კონსტრუქციას, როგორიც არის UCC-ის, თბილისის UCC-ის სახლის ფეხით მოზიარული ციდის კონსტრუქციას. დაამზადეთ და ესე ამჟამად მიდის ესე იგი ამ კონსტრუქციის მონტაჟი ქალაქ თბილისში. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 136000 ტონით მეტი გვაქვს ნაწარმები ცემენტი. ძალიან ხადელბერგ ცემენტში დასაქმებულია 1200 კაცამდე.